რეგულაციები სამედიცინო სექტორისთვის, მწვავე განხილვა პარლამენტში, კანონმდებლები ჯანმრთელობის დაცვის შესახებ, კანონში შესატან ცვლილებებს, დაჩქარებული წესით განიხილავენ. ინიციატივა სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის, რეგულირების, სააგენტოს, უფლებამოსილების გაზრდას და ფუნქციების გაძლიერებას მოიცავს. გარდა ამისა, სამედიცინო და ფარმაცევტულ სფეროში მოქმედი ჯარიმის ოდენობაც გაიზრდება. თათია ტაბეშაძე მუშაობს თემაზე, ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვერთება. თათია, გისმენთ. Ეს რეგულირების სააგენტო ეს არის ორგანო, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს დაქვემდებარების ქვეშ მუშაობს და მას კლინიკებში მისი შემოწმების მიზნით შესვლა შეუძლია მხოლოდ სასამართლოს ნებართვის საფუძველზე. ასეთია არსებული კანონი. თუმცა ახლა ეს კანონი, ამ კანონის შეცვლაზეა საუბარი. დღეს განიხილებოდა კანონპროექტი საბიუჯეტო საფინანსო კომიტეტზე და ახალი კანონპროექტის მიხედვით ამ პროცესიდან ჩაიხსნება სასამართლოს რგოლი და რეგულირების სააგენტო მისი გადაწყვეტილების საფუძველზე შევა კლინიკაში ნებისმიერ დროს და მას ექნება უფლება ამოიღოს ნებისმიერი სახის დოკუმენტაცია კლინიკიდან. რაც შეეხება იმას, თუ რა გახდება ამის მოტივი, ამის მიზეზი შეიძლება გახდეს სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული ნებისმიერი სახის ინფორმაცია, რომელიც მეტყველებს პირობითად პაციენტის უფლებების დარღვევაზე, ან შესაძლოა თავად პაციენტის ოჯახის წევრის მიერ დაწერილი საჩივარი გახდეს კლინიკაში შესვლის და მისი შემოწმების მოტივი. შესაბამისად, როდესაც რეგულირების სააგენტო შევა კლინიკაში, მას შეიძლება დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში გამოწეროს ჯარიმა, მისი დაუყოვნებლივი აღსრულებაც მოითხოვოს, ან უარესით შესაძლოა ლიცენზიის ჩამართვის გადაწყვეტილება მიიღოს რეგულირების სააგენტომ. თუმცა ამ ნაწილში, ლიცენზიის ჩამართვის ნაწილში, მას ექნება მისთვის საჭირო იქნება სასამართლოს ნებართვა და სასამართლოს ნებართვის გარეშე ეს ძალაში ვერ შევა. რაც შეეხება ჯარიმების ნაწილს, უნდა ითქვას, რომ ფაქტობრივად ორმაგდება, განსაკუთრებით მკაცრია ჯარიმა იმ შემთხვევაში, თუ საქმე ეხება სახელმწიფო ნებართვის გარეშე კლინიკის ფუნქციონირებას. ამ შემთხვევაში 10000 ლარის ნაცვლად ახალი კანონპროექტის მიხედვით ჯარიმა იქნება 20000 ლარი, ასევე მკაცრია ჯარიმა იმ ექიმებთან მიმართებაში, რომელთაც არ აქვთ სახელმწიფო ნებართვა მუშაობისთვის, მათთვის ახლა ჯარიმა არის 1000 ლარი და ახალი კანონპროექტის მიხედვით ეს იქნება 2000 ლარი. აქვე აღნიშნავ, რომ ეს განიხილება დაჩქარებული წესით აღნიშნული კანონპროექტი. შვილება ითვალისწინებს მარეგულირებლის უფლებამოსილებას, რომ წინასწარი შეტყობინების გარეშე ნებისმიერ დროს თავისუფლად შევიდეს კონტროლს დაქვემდებარებულ ობიექტში. ასევე დამატებით გათვალისწინებულია საახსრულებო წარმოების ნაწილში ცვლილება, რაც რეგულირების სააგენტოს ანიჭებს უფლებამოსილებას, რომ არსებული დარღვევის შემთხვევაში დაადგინოს თავად დარღვევასთან დაკავშირებული ჯარიმის ოდენობა და ამ შემთხვევაში გამოწეროს ჯარიმა. ასევე აღსანიშნავია ჯარიმების გაზრდის ნაწილი. ჯარიმების გაზრდა შეეხება იმ ძირითად დარღვევებს, რომელსაც აქამდეც ცნობს კანონმდებლობა, თუმცა ჯარიმების ოდენობა იმდენად ნომინალური იყო, ხშირ შემთხვევაში დაწესებულებისთვის უპირატეს ფინანსურ მდგომარეობას წარმოადგენდა ამ ჯარიმის გადახდა, თუნდაც რამდენჯერმე, ვიდრე ინვესტიცია, მაგალითად ინფექციის კონტროლის გაუმჯობესების პირობებში. რეგულაციების გამკაცრების მოტივად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ გაბუნიამ დაასახელა პაციენტის უფლებების დაცვა. მაგალითად, ამ ნაწილში მას დაეთანხმა ოპოზიციონერი დეპუტატი ხატია დეკანოიძე, რომ პაციენტის უფლებები ნამდვილად უნდა იქნას დაცული. თუმცა ხატია დეკანოიძეს კითხვები ჰქონდა იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ განიხილება დაჩქარებული წესით აღნიშნული კანონპროექტი. ასევე მას კითხვები ჰქონდა იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ უნდა მიენიჭოს ამხელა უფლებამოსილება რეგულირების სააგენტოს, ანუ სასამართლოს ნებართვა აღარ იყოს მისთვის საჭირო და მისი გადაწყვეტილების საფუძველზე შევიდეს ის ნებისმიერ კლინიკაში ნებისმიერ დროს. ამ მიმართულებით კითხვები დღეს ჰქონდათ სხვა დეპუტატებსაც. პრინციპში ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საკითხი, რატომ არის სასამართლოს ორგანო ჩახსნილი კლინიკაში შესვლის შემოწმების პროცესში. ეს კითხვები ჰქონდა მათ შორის ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებსაც, რომლებიც დღეს სპეციალურად იყვნენ ამ სხდომაზე მოწვეულები. რაც შეეხება ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ გაბუნიას განმარტებას, მან თქვა, რომ საკითხი უკვე დიდი ხანია პრობლემატურია, თუმცა განსაკუთრებით ბოლო პერიოდში გამოიკვეთა მისი პრობლემატურობა მას შემდეგ, რაც ამოქმედდა DRG სისტემა, ახალი სისტემა, და შესაბამისად თქვა თამარ გაბუნიამ, რომ ბოლო პერიოდში 700 დარღვევა იქნა გამოკვეთილი. თუმცა თამარ გაბუნიამ ასევე ხაზგასმით თქვა, რომ თუ ამ კანონპროექტში იკვეთება ადამიანის, განსაკუთრებით პაციენტის უფლებების დაცვა, მას შეუძლია იმუშაოს კერძო სექტორთან მიმართებაშიც და კანონპროექტი იყოს დაბალანსებული და
და მსჯელობის შედეგად მიიღონ დაბალანსებული ახალი კანონპროექტი. არ ვართ იმის წინააღმდეგი, რომ პაციენტის უფლებები თავიდან ბოლომდე სრულყოფილი ჯანდაცვის შესახებ იყოს განხორციელებული და დაცული, რა თქმა უნდა, ამაზე ხა ორი აზრი არ არსებობს. ბატო გახდა აუცილებელი დაჩქარებული წესით ამ პაკეტის მიღება. სად არის ის წესები და ჩამონათვალი, რა შემთხვევაშიც და გაიდლაინები, რა შემთხვევაშიც ჩვენ თქვენ შეგიძლიათ რომ შეხვიდეთ და ვინ ადგენს ამ წესებს? რამდენ კლინიკას შეიძლება შეეხოს ეს ახალი რეგულაცია, რომელიც ეხლა შემოდის, და რამდენმა კლინიკამ, რამდენ კლინიკას დაემუქრება საფრთხე, რომ გამოვარდეს ამ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან. ვინ იღებს ეს გადაწყვეტილებას, სად შევიდნენ, როგორ და მე ვთქვათ, როგორ დაისაჯოს და რანაირად? აი ესეც რომ უფრო მკაფიოდ გახადოთ, აი რა გუნდი, რა კვალიფიკაციის და ვინ იქნებიან ჩართული. ვინ ამბობს, რომ კონგრესმა კონტროლის მექანიზმზე მომიხსენითო, კიდევ უფრო მეტი ძალაუფლება მომეცითო და არც კი უშვებთ, რომ თქვენ არ იქნებით მართლები, არ იქნებით კეთილსინდისიერები. და აი მე მაინტერესებს, თქვენ თუ არა კეთილსინდისიერად მოიქცევით, რა დაიცავს კლინიკას იმ ზიანისგან, რაც შეიძლება მას მიადგეს? რეგულატორს აქვს უფლებამოსილება სასამართლოს დადგენილების გარეშე შევიდეს კონკრეტული მეწარმე სუბიექტის ტერიტორიაზე ნებისმიერ დროსდღეღამის განმავლობაში, გამოითხოვოს ინფორმაცია, აიღოს ნიმუშები, მოკლედ რაც გაეხარდება ყველაფერი ეს ჩაიდინოს, ანუ სრული ციკლის შეკრას ამ პროცესის. მე გისვამთ შეკითხვას ამ დაგვარს, რომელი სახელმწიფო მაკონტროლებელი უფლებამოსილება იცით, გნებავთ საქართველოში, გნებავთ დასავლურ სამყაროში, რომელსაც ასეთი უსაზღვრო უფლებამოსილებით არის აღჭურვილი? დიდი ხანია დღეს ეს რიგში იდგა, მაგრამ დაჩქარება საკითხის განაპირობა DRG-ს ამოქმედების პროცესში, ასევე მიმდინარე პერიოდში აღმოჩენილმა დარღვევებმა, რასაც ჭირდება მყისიერი რეაგირება, და ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი გადაწყდეს ამ სესიის მუშაობის პერიოდში, ვიდრე ჩვენ მოგვეცემა შესაძლებლობა და ეს კიდე გადავადდება წლის ბოლომდე. ეხლა რაც შეეხება სასამართლოს უფლებამოსილებას, ერთადერთი ცვლილება, რომელიც სასამართლოს მოქმედებასთან მიმართებაში აღინიშნება დღეს, ეს შეეხება სასამართლოს ბრძანებას, ანუ სასამართლოს თანხმობას, მარეგულირებელი შევიდეს კლინიკაში, რაც დღეს პრაქტიკულად არც წარმოადგენს ფილტრს, რადგან ყველა შემთხვევაში არ ყოფილა არასოდეს არც ერთ შემთხვევა, როცა სასამართლომ არ დააკმაყოფილა მარეგულირებლის მოთხოვნა ნებართვასთან დაკავშირებით მოკვლევის დაწყების თაობაზე. ძალიან ბევრ ქვეყანაში მსგავსი ტიპის შემოწმებები ტარდება შეტყობინების გარეშე. შეტყობინება მარტო ჩვენთან არა არსებობს სოფლიო ევიდენსი ამასთან დაკავშირებით. შეტყობინება აძლევს კლინიკას საშუალებას მოემზადოს, ეხლა ეს მომზადება არ ნიშნავს აუცილებლად, რომ კლინიკამ რაღაცა კრიმინალს ჩაიდენს და გააყალბებს იქ დოკუმენტაციას, არც ერთ შემთხვევაში ამას არ ნიშნავს, მაგრამ შესაძლოა ნიშნავდეს იმას, რომ გარკვეული საფუძვლები, რაც რეგულირების სააგენტოსთვის მნიშვნელოვანია, წაიშალოს და ჩვენ ხვდება შემთხვევები, როდესაც სამხარაულის დასკვნა სრულიად განსხვავებულია სამედიცინო დოკუმენტაციების ჩანაწერებისგან. ამდენად საინვესტიციო ინტერესი მაღალია, მაგრამ ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ამ საინვესტიციო ინტერესის და ბიზნეს ინტერესის დაბალანსება პაციენტის ინტერესთან, რომელიც უპირველესია, და ჩვენი ფუნქცია, მანდატი სამინისტროში და რეგულირების აგენტოსი არის ის, რომ პაციენტის ინტერესი დაიცვას. ამდენად ის რეგულაციები, რომელსაც ჩვენ შემოგთავაზებთ, შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ რამდენადმე გადახრილია პაციენტის ინტერესებისკენ. და კი ბატონო, დავაბალანსოთ, თუ კი არის ამის სიცივრცე და შესაძლებლობა და მიგაჩნიათ, რომ სადღაც კერძო სექტორის ინტერესი არასამართლიანია დაირღვა, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ, რომ ეს გავითვალისწინოთ. როგორც უკვე ვთქვით, აღნიშნული კანონპროექტი დაჩქარებული წესით განიხილება პარლამენტში, თუმცა ეს არ არის ერთადერთი მიმართულება და ცვლილება, რომელიც დაგეგმილია ჯანდაცვის სფეროში. ასევე უკვე ცნობილია, რომ 1 სექტემბრიდან ამოქმედდება ახალი ვალდებულებები და ახალი რეგულაციები, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად შეიმუშავა და დაუწესა სახელმწიფო პროგრამაში ჩართულ კლინიკებს. იმ შემთხვევაში, თუ 1 სექტემბრიდან კლინიკები ვერ დააკმაყოფილებენ ამ ახალ ვალდებულებებს, მათ შესაძლოა ლიცენზიაც კი ჩამოერთვათ. მადლობა, თათია ტაბეშაძე იყო პირდაპირ ეთერში.